ტერიტორიული მთლიანობისთვის წარმოებულ ბრძოლებში და სამშვიდობო მისიებში დაღუპული ჯარისკაცების შვილებისთვის გასართობი ღონისძიება გაიმართა ისტ პოინტში, მამის მეგობრისგან. ასე ქვია კამპანიას, რომლის ფარგლებში თავდაცვის მინისტრმა ბავშვებს ზაფხულის დადგომა და ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცა ღონისძიება სამხედრო მოსამსახურეებით ესწრებოდნენ. მინისტრმა პატარებს წარმატებები უსურვა და დაღუპულთა ოჯახებს მხარდაჭერა კიდევ ერთხელ აღუთქვა. 14 წლამდე ასაკის ბავშვებსა და მოზარდებს გასართობი ცენტრის თანამშრომლებმა მრავალფეროვანი პროგრამა ინტელექტუალური და სახალისო თამაშებით შესთავაზეს ბავშვებს, ასევე გადაეცათ სიმბოლური საჩუქრებიც. დაღუპულ სამხედრო მოსამსახურეების შვილებთან ერთად ზეიმობთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. ჩვენ მუდამ გამოვიჩენთ სახელმწიფოს მხრიდან ამ ოჯახების მიმართ მზრუნველობას და ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ყოველთვის ვაჩუქებთ ლამაზ დღეებს ამ ბავშვებს, როგორც დღეს ვაჩუქებ და როგორც დღეს ამას ვდივით. ბავშვებს ძალიან მოწონთ, ხიარულობენ. მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის სახსოვს ჩვენი შვილები და არასდროს არ ივიწყებს გარდაცვლილი მეომრების შვილებს. ოჯახებს დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს. ძალიან გავარჩე და ძალიან კარგი იყო, რომ ვიყავით.